ვაუ, მე ისე ერთი მე მინდა. იცოდი ჩავიდა. ჩვენ გვინდა დაიძლიოს ის სტიგმა, ის სტარი მითები, სტერეოტიპები, რაც არსებობს დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების მისამართით, რომ თითქოს დაუნის სინდრომის ადამიანს არ შეუძლია მუშაობა, არ შეუძლია განათლების მიღება, რომ თითქოს მუდმივად არის ბედნიერი და უპირობოდ, რომ თითქოს არ შეუძლია ოჯახის შექმნა, რეპროდუქცია, რომ ეს გადამდებია ჭრენწინის, უთვალავი წინდის იდეა პროგრამირების იმაში, რომ შენც გახდე გამორჩეული, შენც გახდე ადამიანი, რომელიც განსხვავდება სხვისგან, შემდეგ ამ ადამიანს უკვე ადამიანები იყენებენ ჭრენწინდას უცნაურ აქსესუარად და შემდეგ უკვე ამ აუცილებლად უჩნდება საზოგადოებას კითხვა, რომ თუ რატო გიკიდიათ მის სამაგრად წინა, რატო გიკიდია გასაგებების აცმა წინდაზე, ან რატო გიკიდია წინდა, ჭრელი წინდა, მანქანის სარკეზე. შემდეგ უკვე მიდის ინფორმაციის გასვლა, ინფორმაციის მიწოდება კითხვის დამსმელთან, რაც არის ძალიან კარგი, ანუ თვითონ ერთი ადამიანი იწყებს უკვე რეალურად სტიგმის დაწერებაზე მუშაობას, თითოეული ადამიანი. ორი პრობლემა იკვეთება დღევანდელ ჩვენს მოცემულობაში, ასე ვფიქრობ, ეს არის პირველი საზოგადოების აღქმა და ყველას მოიხსენება, რომ ძალიან ბევრი სტიგმებით არის ყველაფერი დატვირთული. ამ ადამიანებს აღიქვამენ ავადმყოფებად, ეგრეთ წოდებულად, სიბრალულით უყურებენ, ეს კიდევ ერთი პრობლემაა. და მეორე სახელმწიფოს დამოკიდებულება იმ პირობებში, როცა არ არსებობს ჭანდაცვის ნორმალური სისტემა, იმ პირობებში, როდესაც ამ ადამიანებს არ აქვს ნორმალური სოციალური პაკეტი და ასე შემდეგ, ეს ადამიანები უნდა იყვნენ სოციალიზებული და ისინი არ უნდა იყვნენ განცალკევულად მყოფები სოციუმისგან, არ უნდა არსებობდეს ცალკე სკოლები ამისთვის, დაწესებულები და ასე შემდეგ. ესენი ჩვეულებრივად ინტეგრირებული უნდა იყოს საზოგადოებასთან. ეს ნიშნავს 21 ქრომოსომის გასამებას, რაც საბოლოო ჯამში ნიშნავს იმას, რომ უჯრედში 46-ის ნაცვლად არის 47 ქრომოსომა და დღევანდელი ჩვენი აქციის და შეკრების და საერთოდ ყველაფრის მთავარი მიზანი არის სწორედ ეს, რომ არ არის განსხვავება ქრომოსომების რაოდენობაში და ჩვენ არ ვითვლით ქრომოსომებს.